ძვირფასო ანდრომედას კლუბის წევრებო და სტუმრებო, მინდა წარმოგიდგინოთ კიბერუსაფრთხოების და ეთიკური ჰაკინგის ახალი დისტანციური კურსი. ეს არ არის ერთჯერადი შენაძენი, რადგან ეს კურსი დაგრჩება სამუდამოდ. ჩვენი გუნდი აქტიურად მუშაობს ამ კურსის გამცობაზე და სიახლეების დამატებაზე. შესაბამისად, თქვენ გარანტირებულად გექნებათ უკანასკნელი ინფორმაცია. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ისეთი დარგებისთვის, როგორებიც არის კიბერუსაფრთხოება და ეთიკური ჰაკინგი. რადგან ორივე სფერო ვითარდება ძალიან სწრაფად და ის, რაც იყო აქტუალური დღეს, შესაძლოა აღარ იყოს აქტუალური ხვალ. თქვენთვის ეს არ იქნება პრობლემა, რადგან ყოველთვის გექნებათ უცდომა უკანასკნელ ინფორმაციის. აღნიშნული კურსი ხელმისაწვდომია Udemy-ზე. უკანასკნელი არის მსოფლიოს ყველაზე მასშტაბური დისტანციური განათლების პლატფორმა. ერთგვარი ელექტრონული უნივერსიტეტი, რომელიც უკვე წლების მანძილზე ანგრევს სტერეოტიპებს და სთავაზობს თავის მომხმარებელს ინოვაციურ სწავლების მეთოდებს. პროექტმა ანდრომედამ გააფორმა ხელშეკრულება Udemy-სთან და ამიერიდან ყველა ჩვენი კურსი იქნება ხელმისაწვდომი ამ უნიკალურ პლატფორმაზე. ამ კურსის მიმდინარეობისას მე ვიქნები თქვენი ლექტორი. ჩემი სახელია ალექსანდრე ბლონდი. გახლავართ ფრაიბურგის უნივერსიტეტის დოქტორობის კანდიდატი, რამდენიმე რეიტინგული ქართული და უცხოური უნივერსიტეტის ლექტორი და შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის კიბერდანაშაულთა ბრძოლის ყოფილი დეტექტივ გამომძიება, რომელიც უშუალოდ იძიებდა კიბერდანაშაულს. სალექციო კურს, რომელსაც ახლა გთავაზობთ, დაყნობილია მსოფლიოში ყველაზე მაღალი რეიტინგის მქონე კურსებზე. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური გამოძიების ბიუროს და გაერთიანებული სამეფოს სკოტლენდ-იარდის სასწავლო პროგრამებზე და ასევე ჩემ საკუთარ გამოცდილებაზე. ანუ ეს კურსი არ არის მოწყვეტილი საქართველოს რეალობაზე. ის გათვლილია სტუდენტზე, რომელსაც სურს დაეუფლოს ამ ორ დისციპლინას და გახდეს წარმატებული ამ სფეროებში. როდესაც ვაარსებდი პროექტ ანდრომედას, ჩემი ძირითადი მიზანი იყო გამეხადა ხარისხიანი განათლება ხელმისაწვდომი ქართული აუდიტორიისთვის. თამამად გეტყვით, რომ კიბერუსაფრთხოების და ეთიკური ჰაკინგის კურს, რომელსაც ახლა გთავაზობთ, არის ყველაზე მასშტაბური და ამავდროულად ხელმისაწვდომი საქართველოში. იმედი მაქვს, რომ მაქსიმალურად ბევრი ქართველი დაეუფლება ამ დისციპლინებს და გახდება კონკურენტუნარიანი სპეციალისტი მსოფლიოს სწრაფად განვითარებად დასაქმების ბაზარზე. მომავალ ლექციებში ჩვენ ვისაუბრებთ, თუ რატომ უნდა შეისწავლოთ კიბერუსაფრთხოება და ეთიკური ჰაკინგი და რა პერსპექტივები გაგიხსნებათ ამ დისციპლინების დაუფლების შედეგად. ჩვენ გაგვიხარდება ახალი წევრების შემომატება, ამიტომაც გელით ჩვენს ინოვაციურ საგანმანათლებლო ეკოსისტემაში. შევხვდებით პირველ ლექციაზე.